ხამემშვიდობისა. ბავშვებო, დიდებო, პატარებო, მოზარდებო, მე ვარ ნინო მარგველაშვილი. დღე 35 და დღეს უნდა წაგიკითხოთ ახალგაზრდა ლუის ბრაილის ამბავი, ისტორია, რომლის ამ წიგნის სახელწოდება არის 6 წერტილი. წიგნის ავტორი არის ჯენ ბრაიანტი და ილუსტრატორი არის ბორის კულიკოვი. საოცარი ამბავი არის ლუის ბრაილზე. შეხედეთ, და ასევე თუ დააკვირდებით, ხო, ყველა ასოს ქვეშ ყდაზე შეამჩნევთ წერტილებს სხვადასხვანაირი გამოსახულებით. ამ ამბავს ამ წიგნის მეშვეობით თქვენ მიხვდებით რეალურად რა არის ეს ყველაფერი, მაგრამ ამავე დროს მოკლედ გეტყვით, რომ ლუის ბრაილი იყო ადამიანი, რომელმაც შექმნა ამბანი უსინათლო ადამიანებისთვის. Okay? ხო არის ეს აი ინგლისური ამბანი A B C D E F G H I J K L M N O P Q R S T U V W X Y Z და აქ არის კიდე სასვენი ნიშნები. კითხვის ნიშანი, ძახილის ნიშანი, აპოსტროფი, მძიმე, წერტილი, ტირე და ასე შემდეგ. უსინათლო ადამიანები ვერ ხედავენ, ხო? რა წერია? ამიტომ ლუის ბრაილმა მოიფიქრა ალტერნატიული ამბანი და უსინათლო ადამიანები შეხებით, აი ამ წერტილების შეხებით ზუსტად ხვდებიან რა ასოებიან და რა სიტყვა, რა წინადადება გამოდის. და ის თუ როგორ შექმნა და როგორ მოიგონა და სადამდე მივიდა, როგორ მივიდა ლუისი აქამდე, ამ გამოგონებამდე, ახალგაზრდა მოზარდი ლუისი, ამას ამ წიგნიდან გავიგებთ. ასევე უბრალოდ მინდა გაჩვენოთ ყუთი. დარწმუნებული ვარ, რომ ლიფტებზე, ვიღოთ თანამედროვე ლიფტები, ახალაშენებულ სახლებშიც, ხო, აუცილებლად შეამჩნევთ, რომ ღილაკს როცა აჭერთ, არის ამობურცული ზუსტად წერტილი. ისევე როგორც მაგალითად წამლის ყუთებს. ხო, ეს არის მაგალითად გრიპოსტატი. მაგრამ აი აქ ასოებია, მაგრამ ხელს თუ აი 6 წერტილის სხვა წერტილის გამოსახულებებით, რომელიც არის ამობურცული, უსინათლო ადამიანს შეუძლია წაიკითხოს რა წამალია. ხო? და სანამ არ არსებობდა, უნდა ეკითხა ვიღაცისთვის, რომ უკაცრავად აქ რა წერია, რომ ზუსტად ის წამალი რაც მას სჭირდა. მოკლედ, ძალიან მაგარი გამოგონება. კიდე მინდა რომ მოძებნოთ, სად არის ესეთი ამობურცული წერტილები, ბრაილის ამბანი, გამოსახული შრიფტი. არის ბანკომატებზე, ხო, ბარათით ფული საიდანაც გამოდის ქუჩებში. ბანკომატზეც აუცილებლად არის ბრაილის შრიფტი, რომ მიხვდნენ ადამიანები, ხო, რამდენი, თქოთ, რას აჭერენ ღილაკს და ასე შემდეგ. მოკლედ, დავიწყოთ ახლა. ამბავი ძალიან საინტერესო და უსაყვარლესად წერია. აქ იქნება ფრანგული სიტყვები და მე ამ ფრანგულ სიტყვებს გავიმეორებ და პირველი სიტყვა რაც შეხვდება ფრანგულ, ეს არის პაპა, რომელიც მამას ნიშნავს. და ამიტომ მეც პაპას ვიტყვი. იმ დღეს, როდესაც მე დავიბადე, პაპა მთელ სოფელს გამოუცხადა. აი, ჩემი ვაჟი ლუი. მეზობლები მოვიდნენ. ხმებს უშვებდნენ, ჩურჩულებდნენ. დედა რაც იცქნა, ვერ გადარჩება. მაგრამ მე გადავრჩი. მე ცნობის მოყვარე ბავშვი ვიყავი. ჩემი თვალებით ყველაფერს ვსწავლობდი. დედიკოს ნაზ, სათუთ, სახეს. ჩემი აკვნიდან მაქმანები, რომლებიც ფარდასავით გადმოდიოდა. მაგიდაზე პურის გლუვ ფორმას ვაკვირდებოდი. ვიზრდებოდი ძლიერი და ჯამრთელი ბიჭი.
როდესაც ჩემს ძმის ფართე ბეჭებს შესმული მცხოვრებელთან მივდიოდით, ან როდესაც ჩემს დებთან ერთად ქათმებს ვყვებავდით, სოფლელები ხელს გვიქნევდნენ და გვიღიმოდნენ. Როგორი სიმპათიური აყვიროდნენ. და ჭკვიანიც ამატებდნენ ჩემი დები. 3 წლის ასაკში ვიცოდი ყველა ჩვენი თანასოფლელი კუპეში თავიანთი სახელით. ვითვლიდი კვერცხებს ჩემი დის კალათში და ბეღურებს ხეებზე. ვიმეორებდი ამბებს, რომელსაც ვისმენდი სიტყვა სიტყვით. მაგრამ ის, რაც ყველაზე მეტად მიყვარდა, ეს პაპას მუშაობის ყურება იყო. ადამიანები შორეული ადგილებიდან ჩამოდიოდნენ მამასთან, რომ ცხენის აკაზმულობა გაიკეთებინა. ან აღვირი, ცხენის აღვირი და ლაგამი, რომელიც დაზიანებული იყო, შეეკეთებინა. მამიკოს ხელებში ეს უხეში ტყავის ნაჭრები, გლუვი და სასარგებლო გამოყენებადი ხდებოდა. ზუსტად მამიკოსნაირი მინდოდა ყოფილიყავი. მაგრამ როდესაც მამიკოს სამუშაო იარაღების მინდოდა რომ ხელი მომეკიდა, ნიდუშბა არ შეეხო, გამაფრთხილა მამამ. შემდეგ უფრო ნაზად მითხრა. ძალიან პატარა ხარ ჯერ ლუის და იცადე სანამ ცოტათი წამოიზრდები. ძალიან პატარა ხარ. ეს სიტყვები მინდოდა რომ უფრო დიდი ვყოფილიყავი ფიზიკურად და მაღალი, უფრო ძლიერი, უფრო ასაკით დიდი. და იქნებ მამიკოსთვის თუ ვაჩვენებდი რისი გაკეთება შემეძლო მე, ტყავი იყო გლუვი. სადგისი იყო ბასრი. ზუსტად ვიცოდი როგორ უნდა პაპა ვაიმე, აი სადგისი. ჩემი ცხოვრება შეიცვალა იმ დღეს. კურნალმა ბინტით შემიხვია თვალი. კიდევ ერთხელ გავიგე, ნიდუშბა არ შეეხო. მაგრამ ეს დოუბანდი ძალიან მაფხანინებდა. ჩემი ხელები, როგორც ბეღურები ხეებზე, ძალიან პატარა იყო და სწრაფი. ვერ ვიკავებდი, სულ მინდოდა რომ თვალებს შევხებოდი და მომეფხანა. არ მინდოდა, მართლა არ მინდოდა რომ საქმე უარესად წასულიყო, მაგრამ ასე მოხდა. ინფექცია მეორე თვალზეც გადავიდა, სანამ საერთოდ ვეღარაფერს ვხედავდი. ვერც ერთ ხეს, ვერც ერთ ბეღურას, ვერც ერთ სახეს, ვერც მაქმანს, ვერც პურს, სანამ 5 წლის გავხდებოდი, სრულიად უსინათლო გავხდი. მთლიანად დავბრმავდი. თანასოფლელები ჩურჩულებდნენ. საწყალი ლუის ბრაილი. როგორი ნიჭიერი ბიჭი. ნეტა ახლა რა მოუვა, რა მოხდება მის ცხოვრებაში. ჩემი სამყარო იყო ბნელი და სახიფათო. სახლში ყველაფერს ვეჯახებოდი. სკამს, კედლებს მაგიდას, ჩემი სხეული მტკიოდა. სად არის მზე? ტიროდი, ყვიროდი. მაგრამ მზე არ გამოვიდა. ვიჯექი ფანჯარასთან და ვავარჯიშებდი ჩემს ყურებს, რომ ის გაეკეთებინა, რასაც ჩემი თვალები აკეთებდა. მანამდე. კლან ბუმ მისმოდა მამა თავის სახელოსნოდან რახმებს უშვებდა. გრძელკაბიანი ქალბატონები ბაზარში მიიჩქაროდნენ. გლომ ბლომ გლომ ბუმ ბუმ ბუმ. ჯარისკაცები ქუჩაში მიბაკუნობდნენ.
მეზობლის ძაღლი, ბრაზიანი ძაღლი, რომელსაც ძალიან ჰქონდა მოჭერილი ყელში ჯაჭვი, მარტო იყო სიბნელეში. ზუსტად ვიცოდი, როგორი განცდა არის ეს. ჩემმა ოჯახმა ყველაფერი გააკეთა და აკეთებდა, რაც შეეძლოთ. მამამ ხის ჯოხი, სასიარულო ჯოხი გამომითავა. ყოველ დღე ცოტათი უფრო შორს მიდიოდი. ხო, აკაკუნებ და სადაც თქვა შეგხვდება წინაღობა, თქვა იქ ჩერდებოდა, ხო? ანუ იქ სადაც არ იყო, იცოდა რომ გზა გრძელდებოდა და უსაფრთხო იყო. ვითვლიდი ნაბიჯებს სახლსა და ბაღს შორის, ვენახსა და საქათმეს შორის, ცხობელსა და მეწისქვილეს შორის და მე ისევ უკან მამას სახელოსნოში. ჩემმა ძმამ სტუენა მასწავლა. მე ვერ უსწრებ. და როდესაც ბგერა ექოს დახმარებით უკან ბრუნდებოდა, ეს მაფრთხილებდა, რომ ჩემს წინაღობა იყო, ხო, რაღაცა იყო. ჩემმა დაიკოებმა ჩალის ამბანი გამიკეთეს. მამიკომ ასოები ტყავის ნაჭრისგან შემიკრა. ან კიდევ ხის დაფაზე ლურსმნები ჩააჭედა, რომ ხელით ამობურცულები წამეკითხა რა ასო იყო. დედიკოსთან ერთად დომინოს თამაშობდი და ჩემი ხელის თითებით წრეებს ვითვლიდი, ხო, რამდენი მეჭირა. რა მაგარი ოჯახია, როგორ ეხმარებოდი. სოფლის მამაო მეხმარებოდა და მასწავლიდა როგორ ამომეცნო ხეები შეხებით, ყვავილები სურნელით და ჩიტები თავიანთი ჭიკჭიკით. მე ვუსმენდი ძალიან ყურადღებით, როდესაც მიკითხავდა ბიბლიას და პოეზიას, ლექსებს. წიგნები ხომ არ გაქვთ უსინათლო ბავშვებისთვის? ვკითხე მამაოს. არა, ლუი, მიპასუხა მამაო. ბოდიში. როდესაც გავიზარდე, წავედი სკოლაში სხვა თანასოფლელ ბავშვებთან ერთად. მთელი დღე ბავშვები წერდნენ სიტყვებს, რიცხვებს, ან ხმამაღლა კითხულობდნენ ნაბეჭდი გვერდებიდან. მე ვიჯექი წინა რიგში, ვუსმენდი, რასაც ისინი ამბობდნენ და ვიმახსოვრებდი. უკაცრავად, თქვენ გააქვთ წიგნები უსინათლო ბავშვებისთვის? ისევ ვიკითხე მე. არა, ლუის, მიპასუხა მასწავლებელმა. ბოდიში. მაგრამ მე არ მინდოდა ადამიანები, რომ ჩემზე წუხდნენ და ვეცოდებოდე. უბრალოდ მინდოდა, რომ წამეკითხა და დამეწერდნენ ჩემით, როგორც ყველა სხვა წერს და კითხულობს. მარკიზა ქალბატონი, რომელიც ახლოს ცხოვრობდა ჩვენთან, ჩემს შესახებ გაიგო. მან წერილი უსინათლოთა სამეფო სკოლას მიწერა და სთხოვდა თუ შეიძლებოდა, რომ მე იქ მესწავლა. ბოლოს და ბოლოს პასუხი დაბრუნდა. Bienvenue, welcome, Louis. კეთილი იყოს შენი მობრძანება, Louis. მიიღეს. მამაო მეუბნება, რომ იქ უსინათლო ადამიანებისთვის წიგნები აქვთ. ვუთხარი მამას გახარებულმა. ხო, მაგრამ შენ მხოლოდ 10 წლის ხარ, თქვა მამა, ხმამაღლა. და შენ იქ მთელი წელი უნდა იცხოვრო დაამატეს ძმებმა. პარიზი დიდი ქალაქია, ძალიან შორს დაამატეს ჩემმა დაიკოება. როგორ შეიძლება რომ გამეგებინებინა მათთვის, რომ წიგნების გარეშე ყოველთვის ვიქნებოდი საწყალი ლუის ბრაილი. ყოველთვის შეკავებული ვიქნებოდი, როგორც ის ძაღლი, რომელიც ჯაჭვით არის და ყელში აქვს წაჭერილი. მიყვარხართ უთხარი მათ, მაგრამ უნდა წავიდე. მე არ მჭირდებოდა თვალები, რომ ცოდნოდა, რომ სამეფო სკოლა პარიზში უსინათლო ადამიანებისთვის არ იყო სასახლე. ჩემი ლოგინი იყო მაგარი, ნესტიან გადატენილ ოთახში. ჩემი სასკოლო ფორმა ფხაჭნია და მაფხანინებდა სულ. ჩემი საკვები იყო ძალიან ცოტა და ცივი. მასწავლებლები მკაცრები, უფროსი ბიჭები რაღაც მეხუმრებოდნენ ცუდად, პარავდნენ. ოი, როგორ მენატრებოდა ჩემი სახლი.
და მაინც დავრჩი, იმიტომ რომ სადღაც აი ამ ძველ ობიანესტიან შენობაში იყო წიგნები უსინათლოებისთვის. მხოლოდ საუკეთესო მოსწავლეებს ეძლევათ უფლება, რომ წაიკითხონ. მითხრა ჩემმა მეგობარმა გაბრიელმა. მაშინ მე გავხდები საუკეთესო მოსწავლე. ვუპასუხე მათ. უსინათლოთა სკოლაში სწავლა დაახლოებით კუპრეიში, ანუ თავის ქალაქში სწავლას გავდა. ვისხედით და ვუსმენდით, ვიმახსოვრებდით და მერე ვიხსენებდით. ასევე გქონდა მუსიკის გაკვეთილები და ვაკეთებდით ჩუსტებს, მაგალითად სახელოსნოში ხელგარჯილობაზე. ჩემი ხელები, თითები, როდესაც აი ნაჭრებს ან ინსტრუმენტებზე გადადიოდა, ვოცნებობდი, რომ წამეკითხა და დაწერა შემძლებოდა. მუშაობდი და სწავლობდი მთელი ძალღონით. და ბოლოს დაადგა აი ეს მთავარი დღე. გამიძღვა გიდი ბიბლიოთეკაში და მითხრა, ასეევუისი და ბრძანდით აქ. მესმოდა შრიალი, ცოტა ბუზღუნი, გადაფურცლის ხმები და ბუმ, წიგნის მაგიდაზე დახეთქების ხმა. ვუალა, აი, აქ არის, თქვა მან. უბრალოდ შენი თითები გააყოლე ასოებს და გააყოლე ამობურცულ ასოებსო. ძალიან გრძელა უნდა მიმწვდარიყავი, რომ წიგნის თავში ავსულიყავი პირველ გვერდზე. ჩემი თითები თითოეულ ასოს შემოხაზავდა. ზუსტად ისე, როგორც კუპრეიში ვაკეთებდი ჩალის ასოებზე და ტყავის ასოებზე. მაგრამ ეს ცვილის ასოები იყო უზარმაზარი და წაკითხვის ერთი წინადების, პირველი წინადების წაკითხვის შემდეგ ამგვარად ჩემი ხელი ერთი წინადება რო წაკითხე, უკვე შუა გვერდზე იყო მისულიო. კიდევ რამდენიმე წინადადება და უკვე გვერდი უნდა გადამეშალა. ცოტა რამდენიმე წინადდება და უკვე ორი გვერდი გადავშალე. და ასე, სანამ წიგნი არ დასრულდა. სეტუ? ანუ ეს არის? ვიკითხე მე. არა, კიდევ გვაქვს ასეთი წიგნები, მაგრამ ზუსტად იგივენაირად არის შედგენილი. სიტყვები წერია ზუსტად ესეთივე დიდი ასოებით, როგორც შენი ხელი არის. ანუ წარმოგიდგენთ, ერთი ასო იყო, წარმოიდგინე აი ესე რო ვთქვათ, ამ ხელა. ანუ წარმოგიდგენთ რა ერთ გვერდზე როგორი ცოტა სიტყვა და წინადადება დაეტევდა. წინადადებები, რომელიც ნახევარ გვერდი, წინადადებებს, რომელსაც ნახევარი გვერდი მიჰქონდათ, ამოვიხვნეში. თუნდაც 100 წიგნი წავიკითხო ესეთი, აი რამდენს ვისწავლე აქედან, ხო? ვახშამს არ დავესწარე. ვიწექი ლოგინში და ვნატრობდი სახლში ყოფნას. და ბოლოს, როდესაც ჩამეძინა, დამესიზმრა ჩემი მეზობლის გაბრაზებული ძაღლი, რომელმაც აიშვა, გაწყვიტა ჯაჭვი და გავარდა. ჩემსკენ გამოიქცა, სახი ამილოკა, სანამ სიცილი არ დავიწყე. ლუი, ლევე-toi, ადექი. გაბრიელი მაღვიძებდა, დილა იყო. დირექტორი გვეძახის ყველას, წამოდი, ალომ. ხო, რამდენად ხშირია ხოლმე, ხო, სიზმარში რაღაც გვესიზმრებოდა, გონია რომ ძაღლი გლოკავს და ამ დროს თურმე შენი მეგობარი ან შენი ოჯახის წევრი სახეზე გელამუნებს. ყველანი დიდ ოთახში შევიკრიბეთ. დოქტორ პინიამ დაიწყო საუბარი. ფრანგული ჯარის კაპიტანმა გამოიგონა კოდი, რათა გააგზავნოს საიდუმლო მესიჯები ომის დროს, ბრძოლის დროს. კოდის წაკითხვა შეხებით არის შესაძლებელი. არა მხედველობით, არამედ შეხებით. ამიტომ ჩვენ ეს შეგვიძლია ჩვენ სკოლაშიც გამოვიყენოთ. ახლა თქვენ თითოეულ თქვენთაგან შეტყობინების ფურცელი გიჭირავთ, რომელიც დაწერილი არის წერტილების სხვადასხვა კარგებით, სხვადასხვა ნიმუშებით, ხო? გააგრძელა დირექტორმა. თითოეული წერტილი რაღაცა ბგერას აღნიშნავს, ხო? ან შ, ან ჩ,
ხო? მოусმინეთ დირექტორს რო აგვიხსნა და მარტივი არ იყო. ძალიან ბევრი უნდა დაგვემახსოვრებინა. დავდე ჩემი ქაღალდი, თითები გადავუატარე მარცხნიდან მარჯვნივ, რომ შემეგრძნო ამობურცული წერტილები. უკან დაიხიეთ, დავიყვირე, ყველას გაეცინა. ეს იყო ბრძოლაში ბრძანება, რა თქმა უნდა. მაგრამ ახლა ჩემი გული რაღაცნაირად იმედით ფეთქავდა. კიდევ ვთხოვე, მომეცით აბა შემდეგი შეტყობინება, საიდუმლო შეტყობინება. ხო? იმიტომ რომ ყველამ თუ იცის წაკითხვა იმ საიდუმლო რაღაცა ჩუმად რითმაც გინდა, ხო, რომ შენმა მეორე ადამიანმა არ გაიგოს, ის წაიკითხავს. ამიტომ გამოიგონეს ეს კოდი შეხებით და აითვისა ლუისმა. შევეხე ჩემს წერტილებს, მარაგები განთიადისას მოგვივა. ვი, yes! დაიყვირა დირექტორმა. სხვებიც აყვირდნენ და დაიწყეს თავიანთი შეტყობინებების წაკითხვა. და როგორ არის ეს შეტყობინებები დაწერილი, ვიკითხე მე. დირექტორმა გადმომცა ესეთი ჩარჩო, ხის ჩარჩო, რომელშიც არის ლითონის ესეთი ნაჭერი შუაში და მითხრა, აი ახლა, აი ამაში შეაცურე ქაღალდი, ამიხსნა. აი ახლა, აიღე ნემსი, მაგრამ ფრთხილად იყავი. ეს ბასრი, იარაღი, მამას სახელოსნოში სადგისი მომაგონა. ავკანკალდი. გახსოვთ ბავშვობაში რომ შეერჭო და უცბად ეხა ის ძალიან გავდა იმ სადგის და ტვინმა იმ წამსო გაახსენა ის მტკივნეული მომენტი. აკანკალდა. ეხლა აი ეს უნდა გამოიყენო იმისთვის, რომ ფურცელი გახრიტო კოდებით. რამდენიმე რთული წერტილების და ესეთი მონახაზი გავაკეთე და შემდეგ ფურცელი დავდე, რომ შეხებით წამეკითხავ. ბევრი კვირა ვარჯიშობდი. ვკითხულობდი შეხებით, რომელიც ამობურცული წერტილებით იყო შესაძლებელი და ეს იყო არაჩვეულებრივი, შესანიშნავი იდეა. მაგრამ მინიმუმ ორთაბრძოლისთვის. მაგრამ ჩვენთვის ამ კოდის წაკითხვა ძალიან რთული იყო და სკოლაში ყველა მოსწავლე დანებდა. აი უპატარავესი რაღაცა შეტყობინებასაც კი უამრავი წერტილი ჭირდება და მე კიდევ ერთი სიმბოლოც კი არ მეტევა მერე თითის ქვეშო შევჩივლე გაბრიელს. ასევე კაპიტანის კოდი მხოლოდ ბგერებს ამბობს და არა ასოებსო. და მერე რა იკითხა მეგობარმა. რა? რატომ არ შეიძლება რომ ჩვენც ისევე დავმარცვლოთ და ისევე დავშალოთ სიტყვები და დავწეროთ წინაპრ, როგორც მხედველი ადამიანები აკეთებენ. ინგლისურში ნახე, შეიძლება დაწერო, ან ფრანგულში მაგალითად, ხო, შეიძლება დაწერო CH, ხო? და 200-ს წერ, ხო? მაგრამ ბგერა არის ერთი ჩ. ხო? და იქ მარტო ბგერა იყო და ხო ამას უნდა რომ ყველა ასოს კონდეს თავისი წერტილი, რატო უნდა იყოს ამ ბგერა, ძალიან რთული იყო თან ცოტა ეს, მოკლედ. მაგრამ ეს კოდი იყო დასაწყისი. მაგრამ მართლა არ იყო საკმარისად კარგი. ჩვენ უსინათლოები ისევ რაღაცნაირად შებოჭილები ვიყავით. შეიძლება რომ კაპიტანმა ჩვენთან ერთად იმუშაოს ამ კოდის გაუმჯობესებაზე, ვკითხე დირექტორს. მაპატიე ლუი, მას ეს არ აინტერესებს, მიპასუხა მან. წუხვარ. მაპატიე, წუხვარ. აი ეს სიტყვა, გახსოვს, ხო? რამდენჯერაც თხოვდა, თქვა რომ იქნებ წინებ და ყველას ბოდიში, წუხვარ, არ გვაქვს. ხო და ძალიან დიდი ხანი ვაკვირდებოდი მე პაპას, როგორ იღებდა ამ უხეშ ტყავის ნაჭრებს და მას გამოსადეგარს ხდიდა. ახლა ზუსტად ვიცოდი რა უნდა მექნა მეც. გვიან ხამით, სანამ ყველას ეცინა, გადავიხარე ამ ჩემს
დაფაზე, ესე რომ ვთქვათ, და დავიწყე ფურცელში ნახურეტების გაკეთება. ასობით განსხვავებული გზა ვცადე, რომ კაპიტნის კოდი გამემარტივებინა. მუშაობდი, სანამ ჩემი ზურგი არ გამაგრდა, ჩემი თითები, სანამ თითებმა ტკივილი დაიწყეს. ძალიან ხშირად სანამ დილა გათენდებოდა, რამდენიმე წუთით ადრე ჩამომეძინებოდა ხოლმე. გავიდა 1 წელი, მეორე წელი, მესამე წელი, შემდეგ ზამთარი. მე 15 წლის გავხდი. ძალიან ხშირად ვიყავი ავად, მაგრამ ვერ ვისვენებდი. ვაუ, ნახე, რამდენი. ბოლოს მზად იყო დასატესტად, ხო, მისი გამოგონება. ანუ ცდილობდა, რომ გამოეგონა ამბანი კოდი, რომლის წაკითხვაც იქნებოდა ყველა უსინათლო ადამიანისთვის მარტივი. ხო და დირექტორს ვთხოვე, რომ საკუთარი ბიბლიოთეკიდან აერჩია რაიმე წიგნი, რომელიც მე მანამდე არასდროს არ მქონდა გაგონილი ან წაკითხული და ვუთხარი, გთხოვთ, თუ შეიძლება ხმამაღლა წაიკითხეთ. დოქტორ პინიამ დაიწყო. რამდენიმე წუთის შემდეგ შევაწყვეტინე. თუ შეიძლება უფრო სწრაფად წაიკითხეთ. და განაგრძო კითხვა. მის კითხვას რო ვუსმენდი, მე თითოეულ სიტყვას ვმარცვლავდი 100, ოღონდ თავისებურად. ჩემი ახალი კოდი იყენებდა მხოლოდ 6 წერტილს, რომელიც განვაწყე 2 სვეტად. როგორც დომინოშია, თითოეული წერტილის პატერნი ამბანის ასოს შეესაბამება. ფინის თქვა დოქტორ პინიამ, როდესაც წიგნის ბოლო თავი წაიკითხა. პირველი თავი წაიკითხა. დავასრულე. გადავშალე ჩემი ფურცელი, დავიწყე შეხებით კითხვა და მთელი თავი წავუკითხე. ლუი, ჯულაფე, შენ ეს გამოგივიდა, დაიყვირა გახარებულმა დირექტორმა. ანუ წარმოგიდგენთ, მთელი თავი წავუკითხა და ამან თავისი აი ამ გამოგონილი 6 წერტილი 2 სვეტად სხვადასხვა ფორმებით ამოტვიფრა და მე წაიკითხა. მთელი თავი გაგიჟდა დირექტორ. სწრაფად გავრცელდა ეს სასიხარულო ამბავი. სხვა სტუდენტებიც მოვარდნენ, რომ ეცადათ ლუისის გამოგონილი ამბანი. სიფასილ, რა მარტივია. ესივით და როგორ სწრაფად გამოდის ეს ყველაფერი. ჩვენ შეგვიძლია წავიკითხოთ სიტყვები, დავწეროთ ასოები ზუსტად ისე, როგორც ყველა კითხულობს და წერს. ჩემი მეგობრები შეტყობინებებს უწერდნენ ერთმანეთს და გამახსენდა, როგორ მუშაობდა ჩემი პაპა თავის სახელოსნოში, რომელიც აი უხეშ ტყავის გახევებულ ნაჭრებს გამოსადეგრად ქმნიდა. მეც ნამდვილად მას დავემსგავსე. აი ამ ყველაფრის შემდეგ. ხო? ეს იყო და ეს. დასრულდა ლუის ბრაილის შესახებ ამბავი. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამომგონებლად არის მიჩნეული ლუისი, იმიტომ რომ მისი დახმარებით შესაძლებელი გახდა, რომ მთელ მსოფლიოში, ხო, მილიონობით უსინათლო ადამიანს საქართველოშიც, ხო, მილიონობით უსინათლო ადამიანს შეეძლოთ, რომ წაეკითხათ და ეწერათ ყველაფერი ის, რასაც სხვა ადამიანები ხედველობით კითხულობდნენ, ხო, და წერდნენ. შეეძლოთ შეხებით. და აქ არის ერთი ბევრი შეკითხვა, ერთი შეკითხვა, რომ რა დაემართა ლუის, როდესაც სწავლა დაამთავრა და განათლება რომ დაამთავრა, ლუისი დარჩა პარიზში, გახდა მასწავლებელი, ახალგაზრდა უსინათლო
ეების სამეფო ინსტიტუტში 1823 წელს გახდა პროფესორი, ასწავლიდა ისტორიას, გრამატიკას, გეოგრაფიას და მათემატიკას. და შემდეგ მას დიაგნოზა დაუსვეს ტუბერკულოზი, რომელიც მაშინ არ იკურნებოდა, ასწავლიდა მაინც და შიგადაშიგ თავის ოჯახშიც ბრუნდებოდა ხოლმე, რომ დაესვენა, რომ მოენახულებინა თავისი საყვარელი ოჯახი და ზუსტად სანამ 53 წლის გახდებოდა 2 დღით ადრე გარდაიცვალა და დაასაფლავეს კუვრეიში, ხო, თავის მშობლიურ ქალაქში. 1952 წელს გარდაცვალებიდან 100 წლის თავი იყო, მისი სხეული გადაასვენეს პარიზის ანთეონში. საბოლოო მოსასვენებელი ადგილი, სადაც საფრანგეთის ძალიან დიადი ქალბატონები და კაცები იყვნენ დასვენებული. ეს წიგნი ეძღვნება ავტორის ჯენ ბრაიანტის აგენტს ალისა ჰენკინს. საუკეთესო ხარ. და ასევე მადლობას უხდის ყველა იმ ადამიანს და ორგანიზაციას, რომელიც დაეხმარა ჯენს, რომ ეს წიგნი დაიწერა. ეს არის ინგლისური ბრაილი, ინგლისური ამბანის ბრაილი და ძალიან საინტერესოა ქართულ ენაზეც, აი დაახლოებით 10-12 წლის წინ მახსოვს, რომ ახალი წიგნები იწერებოდა ქართველი უსინათლოებისთვის, იმიტომ რომ ბევრი არ იყო და მაშინ ძალიან ბევრ შრომობდნენ უსინათლო და მხედველი ადამიანები, რომ აი ესეთი წიგნები შეექმნათ ქართველი უსინათლო ადამიანებისთვის, არა, ყველასთვის ხელმისაწვდომი უნდა იყოს, რომ რაც გინდა ისე იკითხო, ისე რომ არავის დახმარება არ სთხოვო. ეს იყო და ეს ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო არის ადამიანების ცხოვრება და გემშვიდობებით, კბილ ძილს გისურვებთ და შევხვდებით